გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის ორ ნომერში, Riva Lounge-ის მოწყობილ სტუდიაში. მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. მადლობთ, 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 მადლობთ. ეს არის გადაცემა გაგეცინება და სვამის მორიგი ეპიზოდი და დღეს მგონია რომ აი ძალიან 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 ცუდი სიცილები იქნება. განსხვავებული და მრავალფეროვანი სიცილის ზეიმი და ოვერდოზი გვექნება. ამიტომ მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხები, აღწერაში იქნება ყველა არხი, ყველა რა, ელოშას არხი, ნინას ინსტაგრამი, ნინის ინსტაგრამი, ტიკტოკი და ასე შემდეგ. მოკლედ, გამოიწერეთ აუცილებლად, მოიწონეთ ეს ვიდეო და გონი დრო არის რომ დავიწყოთ, ხო უკვე? რაც შეეხება წესებს, წესები ძალიან მარტივია, მეგობრებო, ვისაც გაგეცინებათ, შერჩეულ ვიდეოებზე დალებთ, ძალიან მარტივად. რა, აქ არის არაყი და ცოტა ალუბლის წვენი გარეული. მარტივი დასალევი რო იყოს. რო გადავრჩეთ. და თან ბევრის დალევა მოგიწევთ და აქედან გამომდინარე, ესე ჯობია დოზიდან გამომდინარე. თამაში არის 10 გაცინებამდე, ესე იგი, ანუ თითო ადამიანი თუ გაიცინებს 10 ჯერ, ის იქნება წაგებული, ანუ მინუსებში დაითვლება ესე რომ ვთქვათ რა. მოინდომეთ მეგობრებო, ასევე იქნება პრიზიც გამარჯვებულზე და შეიძლება წაგებულზეც იყოს სასჯელი, გააჩნია რა დონით წააგებს, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ ჩვენ უკვე მზად ვართ და შეგვიძლია რომ დავიწყოთ. ტაშ დაუკრათ საკუთარ თავს. მეგობრებო, ვიდეო გამეორდება ორჯერ, რო იცოდეთ. და არც ერთი არ უნდა გაგვეცინო. და იცი რა მაინტერესებს, რა ითვლება სიცილად? ანუ აი ოდნავ ღიმილს არ ჩავთვლით სიცილად რა, ანუ ოდნავ რო გეცინებ, მაგრამ აი თუ გაიცინებ, აი კბილები რო გამოჩნდება უკვე ესაგები. გავამეორებ, მე მოვიგებ მაშინ, იმიტომ რომ არ გამოჩნდება. რა კბილები არ გააქვს? ხო, მარტივი იყო და. კაი, დავიწყოთ. Ignacio! გაჩერდი. ძალიან საყვარლები არიან. ძალიან საყვარლები არიან, მაგრამ პროსტო ცოტა ძლიერად მოუვიდა იმას. გადაგდა. ეხა უკვე უნდა დავლიო. ეს რატო დამის გვერდს დამშტარიყავ. ამაზე უფრო მეცნიება მე. ეს ჩეთია იმედი. მირთვით. მირთვით. შენ დაიწყე, შენ გაიცნე პირველ. ახლა ძო. მირთვით თუ შეიძლება. ეს სიცილს გავუმარჯოს. სულ შეგვეჩნიოს ბედნიერად. გაქრეს ჩვენი სიცილი და რა გიქ. წაიღო? აუ, ალუბლის წვენი აქვს მიცემული. არა და არა, ძალიან კაია. კაი, ერთი ქულა, ერთი ქულა, ნული ქულა. ეს კიდე შავ. ეს ხიდა შავიო. იმას მინდა ისახეს ხიდა შავიო, ხა? აუ აუ მართლა გამო. კაი, ვიცი. ვა, ხიდაშას ვიტყა ძალიან კაი. აუ ჩემი. მაგიტო გავახმოვანე. აი, აი, იყო. ყველას გაგეცინა? მე რა. ამან არა. ანუ ვიდეოზე არ გაგვეცინა. მე ხიდეშაზე მე მაგხუმრობაზე გავე. აღიარა, გამეცინა. რეფერი, რეფერი. არ გამიცინე, არა, გამიყიმო უბრალოდ. და ბარემ ხიდაშა ვახსენეთ და გამოიწერეთ ხიდაშას არხი. ეს გთხოვა? ქვიო? ეს გადაცემის ჩაწერამდე გითხრა რომ თქვიო ხო უეჭველი ისეთი ნათქვამი იყო ანუ ხო, გამოვიწეროთ მეგობრებო. არა, ხიდაშას. ხიდაშას არხი ძალიან წვალობს მეგობრებო, ანუ ძალიან წვალობს და შრომობს. სულ თავის დამონტაჟებს იღებს. აი ინვენტარი რაღაცა აი თვითონ აგროვებს ყველაფერს, ყიდულობს, მაგრად აი ძალიან წვალობს რა. კი, აი თამნეილს თვითონ აკეთებს. ოღონდ ხიდაშას თქმით თამბლეინი. ძალიან წვალობს რა და აი დაუფასოთ რა ეს წვალება თუ შეიძლება. ზარის ღილა კიც რო გამოიწერეთ რა რო დადებს ეგრევე ხიდაშა ამოვარდეს. რაზე იცილი ახლა? მორჩა ყველაფერი. თოლიების ენა არის ეს. ეხა მგონია ფოთში თავი. საყვარელია. გევე ფოთში მგონია თქო. ზოოპარკი უნდა შემოგვაშენო. აა ეს უკვე დიდ თოლიაზე გადავიდა. დედა თოლია. გამოიფრინა. მამრი თოლია იყო. მამრი, არა, ეს იყო მამრი თოლია, რომ მე ვარ. ეს ეხა ბავშვი მისდევს რა. შემოგრაცხნად. დასალებსაც ვერ დავაბრალებ რა. მე ალბათ მეორეზე ვარ. შემდეგი თუ შეიძლება 2 1 1. შემდეგი. აუ, რამდენი ხიდაშას ვიდეოა რა. მე ჩემ შუტკაზე გამეცინა. რამდენი ხიდაშას ვიდეოა? რატო აბულინგებ ბიჭო? არ ვაბულინგებ, ვაიმე. გულები გაუსვალო. რაღაც უნდა დალიო, ხო? კი, ვსვავ, იმიტომ რომ ხიდაშას კარგად ვიხუმრებ. ხიდაშას გაუმარჯოს, ხიდაშას არხს გაუმარჯოს და დაუფასოთ წვალება. მადლობა. ეხა მეგობრებო, თქვენ უბრალოდ არ იცით გადაცემამდე ძეები ხდებოდა. ო, ტვინი წაიღო რა და და კარები მოთხნა. ბოდიში. შემდეგი თუ შეიძლება. ლა გამისკდა ჩემი. გაუშ მეორე ჯერაც. გავიგონე მე გავიგონე. დამთავრდეს უნდა. ეს არის. ლა ეს თოლია გაიქცა ოდრო. ელოშას არ გაუცინია ნინამ და ნინიმ რომ მიირთვან თუ შეიძლება. მასპინძელს გაუმარჯოს. ვაიმე, მადლობა ძალიან. ბევრი წარმატება შენ. სტუმრებთან ერთად. გაიხარეთ. შემდეგი. მეგობრებო, სანამ შემდეგ ვიდეოზე გადავინაცვლებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია და ჩვენი მეგობარი კომპანია არის ასვლა. ძალიან დიდი მადლობა მათ დობისთვის და გვერდში დგომისთვის. ჩვენ კიდევ სულ წინ და მაღლა გავაგრძელებთ განვითარებას აუცილებლად. ამის პირობას მეგაძლევთ. შემდეგი ვიდეო თუ შეიძლება. ემუდან გამოწერილი ორვარიანი წუსი. რა იმენა ელოშას კონტენტი გაიშთა. რა მართლა ეგრე არის რა. გავუშვი თავი და ელოშ, ტრუსიკებსაც იწერ ხოლმე? ბიჭო, კი, კაი ტრუსიკები აქვს. მართლა კაი ტრუსიკები აქვს. ცუდები არ შემხვედრია ჯერ რა. ვიღაცები არ ჯერა ხოლმე, ძალიან ცუდ ტრუსიკები ეტემურა. ჯერ, სხვათა შორის ემურაც გაიჩითა, მაგის მერე ძალიან ბევრმა იხურავს ხალხი. ძალიან ბევრმა გამოწერა. არც ერთხელ. არ ვიცი. აუ, აზე ხარ ის 300 ლარიანი პრომოკოდი აქვს მაგას და გამჩალიჩოთ. არც ერთხელ არ მაქვს გამოწერილი. ლოდინის რეჟიმი ძალიან მეზარება და მაგითო. ხო, მაგრამ ეგ არის, ეგ პლუსი აქვს კიდე, რომ ძალიან მალე ჩამოდის, ხო და თან არც იმაზე გიწევს ჩალიჩი რა, რაღაცეები შევსება, შემოვსება, რაღაცეები. ხო, არაფერი არ. პროსტა. ხო რა. ხო, იმენა ანბოქსინგის დროს მართლა არ მახსოვს ხოლმე რას ვიწერ რა. ვაფშე არაფერი არ მახსოვს. ანუ Amazon-იდან რაღაცას რო ვიწერ ხოლმე, ერთ ნივთს რო ვიწერ, მეორე ნივთი რო დავამატო, უკვე გამბაჟება მიწევს. მაგიტო მირჩევნია რომ Temu-დან გამოვიწერო 67 ნივთი და პრომოკოდით, ხო, ჩემი პრომოკოდით. გააქვს პრომოკოდი? არ მახსოვს, თორე კი, როგორ არ მექნება გეტყვი. აი ეს არის ელოშას, არა, აქ პროსტა გამოჩნდა, მაგრამ კაი. აქ გამოჩნდა ეხა ელოშას პრომოკოდი და თუ ვინმეს მართლა მოგინდებათ და თუ თქვენს ფაზდაკლებად ექნებათ და ელოშასაც ხეირი ექნება, რატო არა, გამოიყენეთ. შემდეგი ვიდეო 3 2 3. გასულობდი. იმაზე უდევს. მე არ გაგახსენდეს. ეი, რა კაი კაცი არის, ბიჭი თვალებ დახუჭულია, ხო? იმენა, ოპა. თქვენ რომ მიირთვათ თუ შეიძლება თქვენ ორმა და აქეთ გამოირ. მე არა მე. შენ რატო გაქვს ორი ცალი? იმიტომ რომ ორჯერ გავისინე. მე ჯერ არ გამისინიე. დავლიოთო ბიჭო და რა მეთქვიო? ისე არ სვამდა. დალიეთ მე ვქვით რამე ხო? არხი გამოიწერეთ. არხი გამოიწერეთ. ხიდაშას გელოდებით რატის ბარში, იმიტომ რომ ძალიან კარგად გაერთობით რა. და დაგვხვდება. ყველაზე კარგად ვერთობი შენთან. აი, ყველაზე კარგად. მადლობ, მადლობ. გელოდებით მეგობრებო, ბარათაშვილის ორ ნომერში არის რატის ბარიც და ლივა ლაუნჯიც გვერდი-გვერდი არის. ჯერ ლივა ლაუნჯში ვიწყებთ გართობას, შემდეგ უკვე რატის ბარში გადავინაცვლებთ და ასე. მივდივართ რატის. ასე გრძელდება, შესვლა უფასო არის და აი ეგ ფრაზა მაღიზიანებს ყველაზე მეტად. რა სად მიდიხარ? აი რატიში. აი რა რატის ბარში, ანუ ხო მარტივი რატის ბარში. რატიში, რატიში კაცო. რატიში. ნომერ პირველი ბარია ჩემთვის, აი როგორც გინდათ ისე გამიგეთ. მადლობა. არა, მართლა. ამას იმიტომ არ ვიძახი, რომ ჩემი მეგობარი ხარ რაღაც, მართლა, ანუ ერთადერთი ბარია, სადაც ჩემსას ვისწორებ რა. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია. მობრძანდით ყოველ დღე. 9 საათიდან დილამდე მიდის გულაობა, ამიტომ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მოხვიდეთ. და მიყვარს გიგა. აჰა, ვაიმე გიგა. აი, ჩამისვით რა. და არ ევასება ხიდაშა. აუ, ხო, ხიდაშას არანაკლები. კაი, შემდეგი შემდეგზე გადავინაცვლოთ. კაია. აი! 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 კაია. ვაიმე! საჯეტენა ბიჭო. ძალიან კაი, არა, ეს ძალიან კაი იყო. შემოგთავაზე რამე ნინა თუ შეიძლება? წინ წარმატებისკენ. წინ წარმატებისკენ. ნინა პრეზიდენტი. ბევრი ნახვები და 300-ზე ავიყვანოთ მალე, იმიტომ რომ იმსახურებენ რა. ხიდაშა გავიგეთ, მაგრამ აი რატი ტოპ. სხვათა შორის ნინა არის ერთ-ერთი ტოპ ინფლუენსერი, რომელსაც TikTok-ზეც, Instagram-ზეც, აი ეს რიჩი და ძალიან მაღალი აქვს ნახვების რილსზე. ძალიან მაღალი აქვს და თან როგორი ის არის, იცი კონტენტი, აი მენა ცეკვა. ჩემთვის ყველაზე მთავარი ეგ არის, რომ ნინამ გახსნა სტუდია, ძალიან დიდი ხანი უნდოდა სტუდიის გახსნა ცეკვის სტუდია. ნინა არის საქართველოში ერთ-ერთი ტოპ მოცეკვავე ჰიპ-ჰოპის მიმართულებით. ხო ასე არის. ხო სწორად ვიძახი ჰიპ-ჰოპის მიმართულებით და ნუ ამონაცდება, აღწერაშიც იქნება, ვინმეს თუ გინდათ რომ შეხვიდეთ, არ აქვს ასაკს ხო მნიშვნელობა? კი, რა თქმა უნდა, და შეზღუდვები საერთოდ არ არის ჩემთვის. შეზღუდვები საერთოდ არ არის. თქვენი შვილი მოგინდებათ რომ შეიყვანოთ თუ თქვენ შეხვიდეთ თუ ერთად შეხვიდეთ, შეგიძლიათ. მადლობა ძალიან. მადლობა. 5 3 4. არა, ასეთ ისე დაძაბული ბრძოლა მიმდინარეობს, კი. Guys were making fun of her nose. აუ, ეს მაგარი შუტკაა ბიჭო. მომაზე გამეცნია. არა, ზოი. ეს უმეცინება. ვაუ, რატო დავთვერი მარტო მე? ბიჭო, არ შეიძლება ამას ისა. აქ ის არის, აი ისინიც რო გადაობენ. თავიდან ჩართი. კაი და These guys ცუდი were კი არა. making fun of her nose. გაიცინეთ. ცხვირზე ეღადავებოდნენ ხო თავიდან და? კაი, ელოში. რა, მე 6-ია, მე 7-ია. რა? იქ ერთი პროსტ დავლიო. ხო, ისე 6-ს ხარ უკვე ასული, ელოშ. მოუგება. გააჩნია როგორ. შემდეგი. ამაზე უკვე მეცნიება. ამ ვიდეოს კომენტარები უნდა ყველგან მეწერი, აი. მართლა? ხო, ე გავაცინე, ისიც ხო გავაცინე. რაც შენც დამწერე მე. მეგობრებო, აი ეს წვილი შევქმენით ეს ლეგენდარული ვიდეოს. წვილი არის ეხლა აქ შექმნილი. რა, ის კაცი რა ბილიანად იცი. აი ბიჭო, რაღაცას ყვა იძახის ბიჭო. აქ ხალხური ის იყო. ბიჭო, ამის მიკროფონს ხმა აუწიეთ რა. მართლა. ახალი მოუდი არის. ახალ ეტაპებზე არის გადასული. ანუ ალბათ 1-2 წელი არის ნინის ვიცნობა ის ესე იცნობს, ესე იცნობს. სულ ესე იცის. და საერთოდ ერთი ეპიზოდის ჩაწერა მინდა გამომწერებთან ერთად რა. თავის იცის თუ გამომიგზავნიან. აა, ბაზარი არა. ძალიან ისეთი მრავალფეროვანი სიცილი და ძალიან ვისაც აქვს. განსხვავებული იქნება მე ჩემ. მყავს ხალხი სხვათა შორის, ვინც მიგზავნი და მოისებს, რომ აი შენ სავით ვიცინი და მე თავის მოისებ. ხო, მაგრამ არის კიდე ბევრნაირი განსხვავებული ისა. ის რა. ხო და თუ გადმოგვიგზავნით, აი შეგიძლიათ ცოტნეს ბარ ესე ჩაუყაროთ ვიდეოები და შეიძლება ერთ დღესაც ჩავწეროთ მსგავსი ვიდეო რა. ანუ გვინდა ჩაწერა, მთავარია თქვენი გამოხმაურება როგორ იქნება რა. კაი, შემდეგზე გადავინაცვლოთ. კაცი მიყვარს. აუ, აი, როგორ მევასეო სუქს რო ჩაწერე. ო, რა საყვარელი იმებუა. ელოშ რა ხდება? მე მაგითი მაქვს, რა ვიცი, შენ ავალაგი აქ რაღაცა ისა. სასამრჩენებია. ასვლა.com. ანგარიში რამდენია? 8 4 4. აუ რა. ასეთი ანგარიშებია. ება რა ის 8 4. ელოშ, ცოტა თავი უნდა შეიკავო. სანამ შემდეგ ვიდეოზე გადავალთ, იქამდე შეგახსენებთ, რომ TikTok-ზე მიმდინარეობს ისევ და ისევ გათამაშება. ამ ვიდეოს ჰეშტეგი არის ratisbar26, აი ასე ზუსტად ჰეშტეგით, როგორც ამონაცდება და შეგიძლიათ გააკეთოთ ედიტები, შეგიძლიათ მოიგოთ 50, 100 ლარი, გააჩნია როგორ მოგვეწონება მოკლედ. რამოდენიმე გამარჯვებული იქნება რა, 4, 5, 6, 7-იც ყოფილა და ასე შემდეგ. და ძალიან კაი პრიზები აქვს. გაქვთ, ანუ ძალიან. არ არის გასაშვები შანსი, ამიტომ. კაი, შემდეგზე გადავინაცვლოთ, თუ შეიძლება ანგარიში არის, აუ ელოშას ვერ ვიცი, აქედან დავიწყებ 4, 4, 8 არის ეს. 8. დავცხეთ. მე რა მოიქრეცხენინებს? გაზვანოკე ტედექსა მალადოი. გაზვანოკე ტედექსა მალადოი. მაგას თმის ღერი არ ვიზე იცინი ხარ ბრატ? ой, სასაფლაოა იქვე და გასაფლავებს იცოდე? აუ არ ვიცი ვინმე რამე დარასუბენია და ეგრევე ჩემთან. კიდია მომიყვანეთ! ანუ შეგიძლია რომ შემოგთავაზო ეს აუ არა. ეს ვარცხნილობა ჩემია. სხვათა შორის ესეთი ვარცხნილობით ბიჭები რომ ხედავენ ხოლმე, ძალიან ცუდი რეაქცია აქვთ და არ დავცინი. დაჟე კომენტარებში მიწერენ ხოლმე რომ დასცინიო და არ დავცინი, უბრალოდ ვაჯავრებ და ხალისობ. პაროდია. კი, პაროდია მართლა. თუ შეიძლება რომ მიირთვათ ნინა ტედეევა. კაი, შემდეგი. ავნეჩვევებში და ახლა უნდა დევეშვა. ავად მეგენასვე. წევიდე. ამ ბიჭს ძალიან კაი იუმორი. პირველად ეშვებ. ხო, ჩავალ, ესე კარგია. მშვიდობით და რას ქვია? მივალ, მიყვები. ვაიმე, რა საოცარი შეგრძნებაა. თქვენ გენაცვალ დედამთქებიცები თუ არ მეშინოთ ეს, მაგრამ არ მიიჩნევ ახლა. ვაი. გაგეცია გავიგე. პატარა, ჩემი ხო? არა უშავ. მეგობრებო, ვიცით რომ მოგეწონათ წინა ვიდეო თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე, მივხვდით დაჭერობანა ლაბირინთს გულისხმობ, სადაც ნიქაბაძე სასწაული და ნიქაბაძე მონაწილეობდა და დანარჩენს თქვენ უყურებთ, მოკლედ და ესეც არ გინახავთ, გადადით, უყურეთ, აუცილებლად გავაგრძელებთ მაგ პროექტს, რადგან დიდ პროექტებს შევეჭიდეთ, ესე რომ ვთქვათ და უფრო გავააქტიურდებით მაგ მხრივ და უფრო მასიურ პროექტებს გადავიღებთ, იქ აუცილებლად იქნებიან ჩვენი გამომწერები ერთ-ერთ მთავარ როლში, ესე რომ ვთქვათ, ანუ დაახლოებით ალბათ 80% ჩვენი გამომწერები იქნებიან. აღწერაში იქნება ლინკი, ვისაც გინდათ მონაწილეობის მიღება, შეგიძლიათ შეავსოთ და აუცილებლად დაგიკავშირდებით. კაი, შემდეგი. C'est plus ou moins. ძალიან მაგარი ისა. უკან ის ძროხის უკან ღორის და იმების ისე რატო კიდია ე? თავისიალები იპოვა. თავისიალები რაღა. ეხა გრძნობს რა შინაურულად, იცით რა? ჯამათ ფოთში შეგიძლია რომ გავგჩითო? თოლიების ხაზზე. ფოთი ფოთში რომ გავიჩითო. ჩრდილოეთ კორეა. ეხა იგაა ხოთში. სიო? ეგ იყო დასასრული? მარტო თოლი არა, კიდე რაღაცას გავს და რას გავს ეგ ვერ გავს. რა ძმა. რანაირად ისინი ისა? ეს რა იტყვის ვინმეზე? მე ვიცი რანაირად. სხვათა შორის მეგობრებო, ჩვენ გვაქვს მეორე არხი, არბი რუმი, სადაც ძალიან გავაქტიურდით და ვიღებთ ჩათ ალტერნატივზე ძველებურ სტილში, ოღონდ იქაც უნდა გაგვაცინონ და მოიგებენ ფულს და მაგ ვიდეოებს ძალიან ხშირად ვდებთ. მაგის გარდა ასევე არის გეიმინგი და ასევე იქნება რეაქტები და ნუ tier list-ები უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ. ამიტომ გამოიწერეთ, ზარეზღილაკის გააქტიურეთ და იქაც აქტიურად თვეში 4-5 ვიდეოს შემოგთავაზებთ, ძალიან იხალისებთ. ზოგადად, სადაც არბის დაინახავთ ინიციალებს, არის ჩვენი არხი, არის არბი ხიდეშა, რომლის არხიც აუცილებლად უნდა გამოვიწეროთ, არის არბი რუმი ამ ეტაპზე და არის არბი ავტო X-ი, ოღონდ ჯერ ვიდეო არ დადებულა, ვამზადებთ და ძალიან მაგარი ამბები იქ ბრუნდება ავტო-ს. ბრავო. ავტოს დაბრუნებას კი და იმედია ცოტნეც დაადგავს საშველს. კაი, შემდეგზე გადავინაცვლოთ, თუ შეიძლება, ანგარიში ამ ეტაპზე არის 8 6 6. აუ 6. მაინც წინ ხარ რა. აუ, რა მაგარი ბრწყელტუჩა აქ, ე? ბრწყელტუჩებზე გეცინება? ამან გაიცინა. არც თავის თავზე თვითონ რო იმაშვება რა, თავის თავზე რო. ამან გაიცინა. შენ მელაპარაკებ რაღაცა შუტყა უთხარი და გავაცინე. არ პრავდება, შენ მეუნებოდი და ვიდეოზე არ და ეს. არა, თუ გაიცინა, ხოჭა. ჩაყლაპე, ოღონდ ჯერ ნინი ჩემი არ შემოგვაცხა არაფერი, ხო? გადავინაცვლოთ შემდეგზე. გადავინაცვლოთ. ჭიქები შეივსო და აბა თქვენ იცით. 6 7 8. ვიგებ. შემდეგი თუ შეიძლება, შემდეგი. ბიჭო, არ შეიძლება ეს. აუ ბიჭო, აუ ბოლომდე მე თავიდან გამეცინა რა, ეს დავაფიქსიროთ თუ შეიძლება. აუ აგედა ეგაა რა. მე პროსტა ექვსს არ ვტეხავ. ამათ უყურებდი და ამათ სახეზე ის. ნუ უყურებთ ბიჭო, რა ერთმანეთს უყურებთ. ჯარი იმას უყოლას. უკვე მე რამდენა ის არის რომ ყურადღებით არ ხართ შემდეგ და თუ შეიძლება. მე ვიტყვი ხო მაგას ადრე გრძელოს რა. არჩე ლუფის არჩე. ალო! შემდეგი აბა. აუ რა კაი გვიანად ვაიმე დედა რა წინა არ ახმა მოვიდა. აი კაუჩი ამათ იუმორია. მოგება მინდა. მოგება გინდა, ეგრე მოგება არსენალსაც უნდა, მაგრამ პენზი მიწევს. ო, სწორია. ბრავო. ეს კვარა შათაუთი იყო რა პრობლემა. კი, თან კვარა გოლს შეაგდებს. რა უეჭველი ძმაო. მეც ეგრე მგონია რომ ჩემპიონთა ლიგას PSG მოიგებს წელს. დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში თქვენი აზრით ვინ გავა და ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას წელს რა. ანუ ნახოთ, მე მგონია რომ PSG უეჭველი მოიგებს. კვარას გაუვარდეს. ეგ არის. მეგობრებო, დავასრულეთ ასე და ამგვარად. მაინც მე არ დამისრულებ. ეხა ვიცი. მე რაგელია, შენ რა იცი რო აჭიქა რამდენი იყო 6-ზე გაჭიქა. დავლი 6 მე არა, ჩესლია. შენ რა გინდა რა ყურში ჩამქავ. მე ეს გააგზავნე და მე დავასრულე. მამა ჩემს ყავს 2008 წლის ტიდა და 8 მიზებს ესეთი ხმა. მეგობრებო, ელოშას დავალების რა კი არა აქ? ვიდეოს დაგიტოვებთ, როდესაც დავასრულებთ. ასეთი ამბები გვაქვს. ელოშას დავალების ვიდეოს დაგიტოვებთ. გოგონებს, ნუ ნინი როდესაც დაისვენებს, შეუძლია ისარგებლოს 500 ლარიანი ვაუჩერით და მოდი და გაერთე. ნინასაც რა თქმა უნდა ექნება რატის ბარეს 500 ლარიანი ვაუჩერი და შეუძლია მოვიდეს ნებისმიერ დროს და გაერთოს. თქვენ კი გელოდებით რატის ბარში ყოველ დღე ბარათაშვილის 2 ნომერში. ჯერ ლივა ლაუნჯში ვიწყებთ და აღვნიშნავთ დაბადების დღეს ან ნებისმიერ დღესასწაულს. სუპზეც არის და შეგიძლიათ შეხვიდეთ, იხილოთ, ძალიან კარგი ფასდაკლებები არის და გამოიყენოთ და შემდეგ უკვე შეგიძლიათ რატის ბარში გადმოგზავნეთ, იმიტომ რომ ზუსტად 30 მეტრში არის რატის ბარი. ორივე არის ბარათაშვილის 2 ნომერში. შესვლა უფასო არის, გელოდებით ყოველ დღე, გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხი, ავიდეთ 300,000 გამომწერზე და ძალიან კარგ ვიდეოს შემოგთავაზებთ 300,000 სპეშლს. ასევე მადლობა შენ რომ მოგვიწევ. გაიხარეთ, ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. TikTok ედიტებზეც რა თქმა უნდა მიმდინარეობს გათამაშება, ამ ვიდეოს ჰეშტეგი არის რატისბარ26 და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორი არის ასვლა და ძალიან დიდი მადლობა მათ და ახლა უკვე არის დრო რომ დავასრულოთ და გადავიდეთ ელოშას დავალებაზე. მადლობა ძალიან დიდი და დროები! მოიცა! 3 2 ძალიან არ იმახსოვს. არა. დავაი, გამხრივ, დედა! ეგ რა ის? სამი. დელეგაცია. Oh. ონი ყურები უფრო გეტკინა. ყმები გეტკინა?